ჩემი თანატოლი, რომელიც აფხაზეთში გაიზარდა, თავისთავად ხარდა არსებობს რაღაცები, რაც მას უხარია, რაც მას წინს, ხო? და ეს პროცესი ამის გაგებაში დამეხმარა მე პირადად ყველაზე მეტად, რაც ჩემთვის არის ყველაზე მთავარი. ნახე როგორ სტკივარ. ნახე, აიცი რა არის თავი, დავიჭირე ჩემი თავი რაღაცებში, რაღაცას მე როგორ აღვიქوام, თავისუფლად შემიძლია გავიგო რა ის ადამიანის უბრალოდ ისე აღიქوامს, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ, ერთნაირი სისუსტეები, ერთნაირი სიძლიერეები, ერთნაირი მიდრეკილებები გვაქვს, ხო? როდესაც ვუსმინე, რომ მას რაღაც ისეთი სტკივა, რაც მე მტკივა, მას რაღაც აბრაზებს, ისეთი რაც მეც მაბრაზებს, ხო? იმიტომ რომ თქვა რა გარემოში გავიზარდე მე ხო, ეს ამან გიქონია ჩემზე გავლენა, რამ გამაბრაზოს, რამ ეწინოს, რა გამიხარდეს, ხო? ზუსტად იგივე აფხაზეთში მაგათ, ჩემი თანატოლი, რომელიც აფხაზეთში გაიზარდა, თავისთავად ხარდა არსებობს რაღაცები, რაც მას უხარია, რაც მას წინს, ხო? და ეს პროცესი ამის გაგებაში დამეხმარა მე პირადად ყველაზე მეტად, რაც ჩემთვის არის ყველაზე მთავარი. თუ ამას განვაზოგადებთ და ზოგადად გავიგებთ ერთმანეთს რა გვტკივა და რატომ გვტკივა, ჩვენ როგორ მოვიქცეოდით მათ შემთხვევაში, ხო? დარწმუნებული ვარ, ზუსტად ისე მოვიქცეოდით. ამიტომ უნდა გავიგოთ ერთმანეთს. შეიძლება ძალიან ტრაფარეტულად ჟღერს, რომ ერთმანეთს გავუგოთ, ხო? მაგრამ თავი არის ეს, როდესაც გავიგებთ მათ ტკივილს, როდესაც მათ ადგილას დავაყენებთ ჩვენ თავს, უკვე ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი თავის ადგილზე დადგება და ცხადი გახდება, რატომ აქვს ადამიანს ესა თუ ის რეაქცია კონკრეტულ საკითხზე. ნებისმიერი ცვლილება ზოგადად, აი გლობალურიც კი რო ავიღოთ, იწყება რამდენიმე ადამიანს, შეიძლება ერთმა ადამიანმა დაიწყოს და შეიძლება იყოს თქვა სკეპტიციზმი, რომ ეს ახალგაზრდები ვინც ვართ ამ პროცესში ჩართული, ან ადამიანები ვინც ვართ ამ პროცესში ჩართული, შეიძლება ვიყოთ 5-10 პირობითად, ხო? თუმცა მთავარი არის ის, რომ ჩვენ თითოეულმა ადამიანმა უნდა დავიწყოთ, ჩვენში უნდა დავიწყოთ ამ პრობლემის მოგვარებაზე ზრუნვა, ამ პრობლემის მოგვარებაზე ფიქრი. და შემდეგ ეს გახდება უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით, უკვე ყველასთვის გადამდები იქნება.